Როგორც ვიცით, დაახლოებით 70 ადამიანი კლავს რჩება სტიქიის ზონაში და მათი უსაფრთხოდ გადმოყვანის მცდელობა გრძელდება მაშველების მხრიდან. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის უფროსი არის მზად იმისთვის, რომ შემოგვერდეს პირდაპირ ეთერში. თემურ მღებრიშვილისაგან გავიგებთ ახლა ახალ ცნობებს. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ბატონ თემურ. Საკმაოდ დამძიმდა სიტუაცია. Როგორც ვიცით, შტაბიც არის საგანგებო შექმნილი სტიქიის შედეგებიდან გამომდინარე და გათვალისწინებით. Რა შეგიძლიათ გვითხრათ? Ვიცით, რომ ვერტფრენი ვერ მუშაობს ამ პირობებში, არ არის დენი, საკმაოდ რთული არის ადგილზე სამაშველო ოპერაციის წარმოება. Რა რესურსი გაქვთ ამ დროისათვის? Მოგესალმებით. Მოგახსენებთ, რომ ამ დროისთვის თქვენ როგორ ძანეთ 70 ადამიანია გამოყვანილი სტიქიის ზონიდან უსაფრთხო ადგილზე. Სამწუხაროდ მეხანძრე მასშტაბების მიერ აღმოჩენილია ორი გარდაცვლილი ადამიანის ცხედარი. Სამწუხაროდ ეს შეგვიძლია დავადასტუროთ. Ასევე ხვალისთვის დაგეგმილია დარჩენილი იმ ადამიანების გადმოყვანა, რომელიც სამწუხაროდ ეკუთვნებიან უსაფრთხო ადგილზე მეხანძრე მასშტაბებთან და პოლიციის თანამშრომლებთან ერთად. Და დილიდანვე თუ ამინდმა შეგვიწყო ხელი დილის 6 საათიდან დავიწყებთ ვეტრენით უკვე ადამიანების გადმოყვანას უსაფრთხო ადგილზე. Აი, ღამის განმავლობაში რის შესაძლებლობა არსებობს ჩვენ ბევრ ემოციურ განცხადებას ვისმენთ? Მე მესმის, რომ არც თქვენთვის და იმ ადამიანებისთვის იქნება იოლი, ვინც ახლა ადგილზე მუშაობს და უფრო რთულიც, ვიდრე ვთქვათ აქედან ჩვენ ვხედავთ სიტუაციას, მაგრამ ძალიან ემოციურია ამ ადამიანების განცხადებები და ისინი ეძებენ ოჯახის წევრებს. Რა შესაძლებლობები გვაქვს? Ან რა თქმა უნდა, თქვენ გაქვთ ხომ კომუნიკაცია მათთან და თუ არის ვთქვათ რაიმე სავარაუდო რაოდენობა ნობაზე საუბარი, ვთქვათ, რამდენ ადამიანს ვერ პოულობთ ამ დროისთვის? Პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ამოქმედებულია საგანგებო შტაბი, ამუშავებულია ცხელი ხაზი. Მინდა უთხრა თითოეულ მოქალაქეს, რომელიც ვერ გადის კონტაქტზე ახლობლებთან, ოჯახის წევრებთან, აუცილებლად დაგვიკავშირდნენ. Ჩვენს მიერ ხდება ინფორმაციების გადამოწმება, გადაზუსტება. Მინდა გითხრათ, რომ 150 ადამიანამდე ლოკაციებზე უსაფრთხო ადგილზე, როგორც მოგახსენეთ, და არ გამოურიცხავ, რომ ეს ადამიანები, ვისთანაც ვერ ხერხდება დაკავშირება ოჯახის წევრების მიერ, შესაძლოა მათ რიცხვში იყვნენ. აქედან გამომდინარე, მთელი ღამის განმავლობაში ჩვენ გადავამოწმებთ ინფორმაციებს და შესაბამისად მოუწოდებ, თუ იმ ვერ უკავშირდება ახლობელს, დაგვიკავშირდეს შტაბში ცხელხაზე და 112-ში გააკეთოს აუცილებლად ზარი განახორციელებას. ბატონ თემურ, დამატებითი რესურსების მობილიზება თუ არის საჭირო სიტუაციიდან გამომდინარე, რაც დაგვხვდათ ადგილზე და რაც არის ახლა? Მინდა გითხრათ, რომ მთელი ღამის განმავლობაში ხდება მობილიზება, როგორც მძიმე ტექნიკის, ასევე ყველა იმ საჭირო საშუალებების, რომელიც იქნება საჭირო ამ დროისთვის. Absolutorat mobilizebulia როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო, ასევე ინფრასტრუქტურა, ადგილობრივი მუნიციპალიტეტი, ადგილზე არიან გეოლოგები და მიმდინარეობს ყველა საჭირო პროცედურები. ჯერჯერობით რაიმე საჭიროება, რაიმე დამატებით ძალების ან ტექნიკის მობილიზება იმის იქით, რაც ამ წუთას ხდება, ვფიქრობ, არ დაგვჭირდება. Თქვენ ბუნებრივია გაქვთ იმ მაშველებთან კონტაქტი, რომლებიც უშუალოდ ცენტრში არიან იმ მეწყრულ ზონაში, ასე ვთქვათ. Რა ინფორმაცია არსებობს მათგან, აი როგორი არის სიტუაცია და ცხედრებს რაც ეხება, თუ გაქვთ იდენტიფიცირებული ის ადგილი, სადაც არის ნაპოვნი გარდაცვლილები? Ცხედრების იდენტიფიცირება შესაბამისად მოხდება საავადმყოფოს ხვალისთვის გადმოსვენების შემდეგ. ჩვენი ინფორმაციით 50 ადამიანთან ვერ ხერხდება დაკავშირება და როგორც მოგახსენეთ, მთელი ღამის განმავლობაში ვეცდებით ამ ინფორმაციების გადამოწმებას, გაფილტრას და შესაბამისად ყველანაირი ზომის მიღებას. გარდაცვლილებს სად მიაგენთ, ბატონ თემურ? მიწის მასაში, სამწუხაროდ მიწის მასაში უნდა ჩაცენოთ. Კარგი, მადლობა. თემურ მღებრიშვილს უსმენდით. Ჩვენ საგანგებო შტაბია შექმნილი.